მე დიქტატორი რომ ვიყო, სალაღობო სატრფიალო მინიშნებათა ეკვივალენტით და ერთ საერთო მნიშვნელოვანად დაყვანის თეორია, ზოგადი საინფორმაციო სისტემატიკის დახარისხება საზოგადოებასა და ისტორიის მიმართებაში, რომელიც უზრუნველყოფს ინდივიდის ზრდა განვითარებას და პროგრესს. პირველი, სახელმწიფო სტრუქტურის რეფორმა. მოხდეს იერარქიული სისტემის შეცვლა მრგვალი მაგიდით, გააუქმდეს ყველა მმართველობითი სტრუქტურა, პარლამენტი, მთავრობა და მასზე დაქვემდებარებული ორგანოები. მრგვალ მაგიდასთან წამყვანი მამოძრავებელი ბირთვი მოახდენს დესტრუქტურიზაციას კორპორატიული და ძალობრივი სისტემის. მეორე, არქიტექტურა. სახე სისტემის და საზოგადოების შეიცვალოს ფორმა და ფუნქცია დასახლებულმა პუნქტმა, ქალაქი, დაბა, სოფელი. ყველა უსახო ბეტონის და მინის კოლონიების დემონტაჟი, კერძოდ მინის სასახლეები, მინის და კაფელის ხიდები, ბეტონის კორპუსები და ზედნაშენი ეკლესიები. არქიტექტურმა უნდა იხელმძღვანელოს იმ უკვე არსებული ისტორიული ნაგებობებით, რომელიც ფუნქციურად და ესთეტიურად შესანიშნავია, გააზრებული დაგეგმარება, რათა თანხვედრაში მოვიდეს უკვე არსებულთან. მაგალითისთვის ყოფილი საავტომობილო გზების სამინისტროს შენობა 1975 წელი, ამჟამად საქართველოს ბანკის სათავო ოფისი, რომელიც უნდა დაუბრუნდეს ხალხს და გაიხსნას შემეცნებითი სივრცე. ყველგან ქალაქი, დაბა, სოფელი, მეტი კინოთეატრი, საგანმანათლებლო სივრცეები და სასვენებელი სახლები. ყველასთვის აღდგეს რკინიგზის სადგური ძველი ფასადით, რკინიგზის მაგისტრალის გაჭრა, სტამბოლი, ბოსფორი და ასე შემდეგ. ეკონომიკა, არა დოგმატიკა. მინიმუმამდე შემცირდეს ბანკები და ბიზნეს სავაჭრო ცენტრები. ჯანდაცვა, მედიკამენტები უფასო, განათლება უფასო. აღდგეს და გაძლიერდეს სამეურნეო ბაზრის ფუნქცია. სუპერმარკეტების შემცირების შედეგად გაძლიერდეს სოფლის მეურნეობა. გაიხსნას და აღდგეს ეკოლოგიურად დამცავი ქარხნები. მომსახურე პერსონალი მუშაობს მხოლოდ 4 საათი. სახელმწიფო ზრუნავს ხალხზე. ოკუპირებული ტერიტორიებიდან ლტოლვილებს საუკეთესო პირობები, უფასო დენი და გაზი. პროპაგანდა, მეტი სკვერი, მეტი ბაღი. გაუქმდეს და დემონტაჟი სასახლე რესტორნებს, რაც დიდი სიმახინჯის გამომდინება. აიგრძალოს და შემცირდეს მანქანების რაოდენობა. პროპაგანდა, ტრამვაი, სახმელეთო და საჰაერო, ველოსიპედი, მოპედი და ასე შემდეგ. განათლება, აღდგეს ფიზიკის, ბოტანიკის, გეოლოგიის, ბიოქიმიის, ფილოსოფიის, ლინგვისტიკის და კვლევითი და ასე შემდეგ ინსტიტუტები. გააუქმდეს ბიზნეს მენეჯერ მართვის ფაკულტეტები, ტესტირების გაუქმება, არსებული სასკოლო წიგნების გაუქმება და შედგენა ისეთი ფორმატის, რომელიც მოიცავს სრულფასოვან და დეტალურ ინფორმაციას საგნის შესახებ, დიდი მეცნიერების და მკვლევარების მიერ და არა სამოყვარულო სახალისო ინფორმაციები. პროპაგანდა, ღრმა ანალიტიკური შესწავლა, ჰუმანიტარული და საბუნების მეტყველო სფეროების. ხელოვნება. გაუქმდება და ცენზურის ქვეშ მოექცევა შოუ ბიზნესი. გაძლიერდება პროპაგანდა მაღალი ხარისხის მუსიკის, მეტი კონსერვატორია, მეტი ოპერა და მეტი თანამედროვე მუსიკის, თეატრის, ლიტერატურის, პოეზიის, კინოს და ვიზუალური ხელოვნების კვლევითი სივრცეები. თავდაცვა, მოხდეს ყველა იმ იარაღის, ბირთვული თუ არა ბირთვulis ანულაცია, რაც ადამიანისთვის და კერძოდ კაცობრიობისთვის საფრთხეს წარმოადგენს. უნდა დაიშალოს ყველა იმპერიალისტური წარმონაქმნები, სამყარო ერთია და მრავალფეროვანი. სასამართლო თავისუფალი და ტოლერანტული. ციხე გარდაიქმნას დიდ პროფსასწავლებლად, შრომა უპირველეს ყოვლისა. შეიზღუდოს პოლიციის უფლებები, გააუქმდეს სუსი, მუსი და მათი დაფინანსება და ეს დაფინანსება გადანაწევრდეს ეკოლოგია, სოფლის მეურნეობა, ჯანდაცვა და განათლება. პოლიციას და თავდაცვას უნდა ჰქონდეს ფორმალური სახე. დეოკუპაცია ტერიტორიების. უნდა მოხდეს ისტორიული დოკუმენტაციების მიხედვით. მოქალაქეს თავისუფლად უნდა შეძლოს გადაადგილება და მოგზაურობა. ქალი, კაცი ან ასე შემდეგ ინსტიტუციები. ქალი და კაცი თანასწორია, ოჯახი, როგორც საზოგადოება, ღია და თავისუფალი.
მოსიყვარულე ან მოძვლე ინდივიდთა ერთობა.